ჩემთვის ცნობილია, რომ საკვირაო სკოლა არსებობს რამდენიმე წელი დადია წალენჯიხის რაიონში. მე მქონდა შესაძლებლობა დავწყებოდი ამ სკოლის მეცადინეობას სამწუხაროდ სამი ნაკლები დროით, მაგრამ ძალიან კმაყოფილი დარჩი. საკვირაო სკოლის შესახებ ვიცი ის, რომ აქ თავდება მეცადინეობები, რომლებიც საშუალებითაც ბავშვები, მოზარდები ცნობიან მსოფლიო კულტურას, მუსიკის, არქიტექტურის, ხატვობის დარგში და ძალიან აღალ დონეზე ხდება ეს და ეს აუცილებლად მიმაჩნია, რომ ტარდებოდეს ყველა გაგრძელდეს ამ სკოლის მუშაობა, რადგანაც დღევანდელი აი ესეთი ინფორმაციის ვაკუუმში, სადაც ჩვენი მოსწავლეები, ახალგაზრდობა ნაკლებ ინფორმაციას ღებულობენ ჩვენ ხალხების, მსოფლიოს ხალხების კულტურისა და ისტორიის შესახებ, აი ამ სკოლის ფუნქციონირების გაგრძელება აუცილებლად მიმაჩნია. ამას ეს სკოლაში ტარდებოდა მეცადინეობა სოფლიო შედევრების, არქიტექტურის შედევრების შესახებ, მუსიკის შესახებ, მხატვრობის შესახებ, რასაც ძალიან ნაკლებად გებულობენ სხვა გზით ჩვენი მოსწავლეები, ჩვენი ახალგაზრდობა დღევანდელობებში და ეს ძალიან ძვირად უნდა იქნას შეფასებული ამ სკოლის მუშაობა. მით უმეტეს, რომ ჩემთვის ცნობილია, რომ სკოლაში მომუშავე პედაგოგებს უხდებოდათ მუშაობა თითქმის ენთუზიაზმის დონეზე. მართალია, იყო იქ მცირეოდენი დაღმარებებიც, მაგრამ ეს არის იმათვის მინიმუმი არის იმ საქმისთვის, რადგანაც ისინი 10-ჯერ უფრო მეტ სასიკეთო საქმეს აკეთებენ ჩვენი ახალგაზრდობის მორალური და კულტურული დონის ამაღლების მიზნით. ამიტომ მიმაჩნია მიზანს შეწონილად, რომ გააგრძელოს სკოლა მეცადინეობა, ეს აუცილებელი იქნება ჩვენი ახალგაზრდობისათვის.